სტუდიაში ბრძანდება ტელევიზია ერთხელონების დირექტორის მოადგილე წმინდა ივანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე. დაგლოცეთ მამაო. დიმოშვიდობისამი, გილოცავთ დღევანდელ დღეს. მეც გილოცავ შეგვეწიოთ წმინდა გაბრიელ ამხსარებელი და სალოსი. თქვენი ცით ეს როგორი მნიშვნელობის დღე არის ყველა ჩვენთაგანისთვის, როგორი დიდი სიყვარულია მამა გაბრიელის მიმართ ერში და დღეს რა თქმა უნდა შემთხვევითი არ არის რომ ჩვენ ტელევიზიის თელი დღის პროგრამაში ბევრჯერ იქნება წარმოდგენილი მამა გაბრიელი, ბევრჯერ იქნება მასზე საუბარი. დღევანდელ დღეს მე გადავწყვიტე რომ მესაუბრა მამა გაბრიელის ქადაგების ერთ ნაწილზე, ერთ მხარეზე. ეს გახლავთ ის თუ რას ამბობდა წმინდა გაბრიელ ამხსარებელი და სალოსი მეორედ მოსვლის შესახებ, ბოლო ჟამის შესახებ. თქვენ მოგეხსენებათ რომ ეს არის ძალიან საფრთხილო საქადაგებელი თემა, ძალიან დიდი სიფრთხილით და დიდი გონიერებით და სიბრძნით არის საჭირო ამაზე ქადაგება და აქედან გამომდინარე ამავე დროს ჩვენ ვიცით რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ერთ-ერთი წმინდა მამა ამბობდა რომ თუ კი იცი ნიშნები ანტიქრისტესი, მაშინ ურავისნო დაუმალავდა ყველას ამცნე. იმისთვის რომ სანამ გადავიდოდეთ ჩვენ ამაზე საუბრობთ, მე გავიხსენებ ერთ მომენტს, რომ მამა გაბრიელის ქადაგების ძირითადი ნაწილი ეხებოდა ხოლმე სიკეთეს, სიყვარულს, თავდაბლობას, სარწმუნოებას და მოხდა ისე რომ მის გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე, რაღაც პერიოდის ადრე იგი უცბად მკვეთრად იწყებს ქადაგებას და განსაკუთრებულად ყურადღების გამახვილებას იწყებს სწორედ მეორედ მოსვლის თაობაზე. და ეს განსაკუთრებულად გამოიკვეთა როდის იცით, როდესაც იგი თავისი სენაკიდან, ეს კოშკში არსებული სენაკი, სადაც გაატარა უმრავლესი პერიოდი თავისი ცხოვრების ბოლო წლებისა, გადადის იქვე არსებულ სხვა სენაკში, რომელიც მიდგმულია ეხლა ყველა ჩამსვლელ შეუულია ეს ნახოს და აი იქ თითქოს და ეს გადასვლა ხდება სულ ბოლოს. იგი გარდაიცვალა 2 ნოემბერს, ხოლო გადასვლა მისი მოხდა აქ 9 ოქტომბერს. ანუ ერთი თვეც კი არ და სრული ერთი თვეც კი არ ყოფილა ის რაღაცა 100 შეიცავდა ეს დაფარულად შეიცავდა ეს გადასვლა. ბავშვებად იცოდა რომ უკვე მოახლოებული იყო ჟამი მისი გასვლისა. მე თქვენ შეგახსენებთ რომ 9 ოქტომბერი გახლავთ წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ხსენების დღე. ანუ იოანე მახარებლის ხსენების დღე, რომელიც გახლავთ აპოკალიფსის ავტორი, რომელიც გახლავთ წმინდა წერილის ბოლო წიგნის ავტორი, სადაც ლაპარაკია სწორედ ბოლო ჟამის შესახებ. და ესეც ალბათ შემთხვევითი არ იყო რომ აი სწორედ ამის შემდეგ იქ განსაკუთრებით აქტიურებს ქადაგებას ამის თაობაზე. რას ამბობდა მამა გაბრიელი? მამა გაბრიელი ამბობდა იმას რომ ესე იგი ბოლო ჟამის დროს ბოლო ჟამის დროს ერთ-ერთი ყველაზე მძიმედ გადასატანი იქნება მოწმუნეებისთვის ის რაღაცა განოზომელი შიში, რაც მაშინ დაისადგურებს მთელ სოფლიოში. ესე იგი ეს შიში იქნება წამოსული ანტიქრისტესგან. ანტიქრისტე გააბატონებს შიშს მთელ სოფლიოში, ანუ ეს იქნება შიში მის მიმართ. და ასეთ შედარება მოქონდა, რომ აი მაგალითად სტალინი იყო ადამიანი, რომლის დროსაც როგორი შიში იყო გავრცელებული, რომ მის ერთ სიტყვის ხსენების, სახელის ხსენებაზეც კი ადამიანებს შიშის ზარი დაატყდებოდა ხოლმე თავს და რაღა იქნება ანტიქრისტეს დროსო, რომელიც იქნება მართალი აი ისიც ადამიანი იქნება, მაგრამ განსაკუთრებულად ესე იგი ძალმიცემული უშუალოდ ბოროტის სულის ეშმაკის მიერ. აი აქ თავარია რომ თქვენ გაუძლოთ ამ შიშს არ დაადგუნინოთ თავი. იმიტომ რომ როდესაც შიში ძრგუნავს ადამიანს, მას უკვე ესე იგი მას ეკარგება ესე გონიერების გზნობა და ეს ამ შიშმა შეიძლება მას ძალიან ბევრი ცუდი რამ ჩაადენინოს. ბევრ კომპრომისზე წაიყვანოს, ბევრ კომპრომისზე და ბევრ დათმობაზე წაიყვანოს. არა და კომპრომისი არ შეიძლება. აქ რაღაც ლაპარაკია სარწმუნოებრივ კომპრომისი. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ანტიქრისტეს ბეჭედის მიღება. იმიტომ რომ ვინც მიიღებს ანტიქრისტეს ბეჭედს, მას უკვე აღსარებაც ვერ უშველის ანტიქრისტეს ბეჭედის მიღების შემდეგ. ეხლა ის თუ
ვინ შეიძლება მიიღოს ანტიქრისტეს ბეჭედი და ვინ შეიძლება არ მიიღოს ბეჭედი, ამის შესახებ ის ამბობდა, რომ ვისაც ექნება წმენა გულში, ესე იგი, აი ისინი აერიდებენ თავს, ვისაც მხოლოდ გონებაში ექნება, რა, ისინი დამარცხდებიან ამ ბრძოლაში და ისინი მიიღებენ ანტიქრისტეს ბეჭედს. კიდევ ერთ რამეს გადაგებდა მამა გაბრიელი, რაც ასევე აუცილებლად დასამახსოვრებელია, ჩვენ ხშირად ვიმეორებთ ამას, ის რომ ესე იგი ანტიქრისტე ვერძლებს იმ ადამიანებს, იმ ქრისტიანებს, რომლებსაც ექნება სიყვარული გზნობა, რომელსაც მოხვეჭილი ექნება სიყვარული. ანუ ეს სიყვარული იქნება ესე იგი დამცავი გარსივით, რაღაც სულიერი გარსივით, რომელიც მათ დაიცავს ანტიქრისტეს საცდურისაგან და ხიბლისაგან. ისინი არ მოტყუდებიან ანტიქრისტეთი და ამიტომ ბოლო ჟამის ქრისტიანების უმთავრესი მოვალეობა არის, რომ როგორც მამა გაბრიელი ამბობდა, სიყვარულის მოხვეჭა. სიყვარული ისწავლება, იგი ხას უსვამდა ამას. აი მიაქცია ტურადღება, სიყვარული ისწავლება. და როგორ შეიძლება სიყვარული ისწავლოს ადამიანს, როგორ შეიძლება სიყვარული გაუღვივდეს მას და გაუძლიერდეს მას. მოყვასის მსახურებით, ესე მუდმივი მოყვასის მსახურებით, მუდმივი სიკეთის კეთებით. ეს სიკეთის კეთება აძლიერებს, ესე იგი სიყვარული გზნობას ადამიანს. ეს სიკეთე და სიყვარული ერთმანეთის გარეშე არ არსებობს. ეს ორივე ერთმანეთს კვებავს, ორივე ერთმანეთთან არის დაკავშირებული და აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რაც ყველა მოწმუნე ადამიანმა უნდა დაიმახსოვროს. საერთოდ ამბობდა, რომ სიყვარული გადაარჩენს საქართველოს. ესე იგი აი ეს უნივერსალური ფორმულა, სიყვარული გადაარჩენს საქართველოს. საერთოდაც ეს გზნობა ქართველებს ყოველთვის ჰქონდათ განსაკუთრებული უნარი სიყვარულისა და აი ამ გზნობას სჭირდება მოთხრობა. სამწუხაროდ ეხლა რაღაცნაირად მცირდება ეს სიყვარული გზნობა, ისე როგორც მთელ კაცობრიობაში. თქვენ იცით, რომ ბოლო ჟამის ერთი დამახასიათებელი ნიშანი იქნება, რომ სიყვარულის გზნობას დაკარგავენ ადამიანები და რაღაცა განხმება ეს გზნობა თითქოს მათში და დასუსტება, რაც რა თქმა უნდა მათ დაუცველს გახდის იმ აურაცხელი საცდურების მიმართ, რომელიც იმ დროს იქნება და რომელიც იმ დროს ესე იგი გავრცელდება. მამა გაბრიელი ასევე ამბობდა, რომ ესე იგი ამ საყოველთაო დევნის დაწყების წინ მეფობა აღდგება საქართველოში. საქართველოში აღდგება მინონცხებული მეფის ინსტიტუტი და ეს იქნება ძალიან დიდი შეწევნა ერისთვის. ამ დროს ესე იგი მეფე ესე იგი ძალიან შეეწევა ქართველ ერს და ეს იქნება ძალიან დიდი წყალობა ღვთისაგან და დიდი შეწევნა. აქვე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო ერთი რამ. ხანდახან ესე იგი კი ზოგადად არის ხოლმე საუბარი ამ საკითხებზე, მაგრამ ხანდახან აი სიზუსტე აკლია ხოლმე ამ საუბარს. მაგალითად, საკითხი იმის შესახებ აი საქართველოს რამდენად შეეხება დევნა, ანტიქრისტეს დევნა. ამასთან დაკავშირებით მამა გაბრიელი ესე გადაგებდა, რომ დევნა იქნება ყველგან, მთელ მსოფლიოში. ეს წერია წმინდა წერილში. რაც წმინდა წერილში წერია, ის აღსრულდება. შესაბამისად, დევნა იქნება საქართველოშიც. საქართველოშიც იქნება დევნა, მაგრამ ეს დევნა შედარებით მცირედ იქნება. ანუ ის კი არა, რომ საერთოდ არ იქნება დევნა. არამედ შედარებით მცირე იქნება. მაგრამ იმდენად აუტანელი მდგომარეობა იქნება მთელ მსოფლიოში, აი ამ დევნასთან დაკავშირებით. იმდენად გაუსაძლესი იქნება ეს დევნა მთელ მსოფლიოში, ანუ ეს იქნება განსაცდელი, რომლის მსგავსი არ ყოფილა დასაბამიდან ვიდრე ბოლო ჟამამდე. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენი გასაჭირი უბედურება გადაიტანეს ქრისტიანებმა და ეკლესიის ისტორიის მანძილზე. და რა შეიძლება იყოს ახლა აქედან გამომდინარე შეიძლება წარმოიდგინეთ რა მასშტაბების იქნება ეს განსაცდელი. ამიტომ ეს მცირე შეღავათი, მცირე ამოსუნთქვა რაც ექნებათ ქართველ ქრისტიანებს, უკვე ძალიან დიდი იქნება ყველასათვის, აი მთელ მსოფლიოში. ამიტომ არის რომ ესე იგი მისი წინასწარმეტყველებით ესე იგი ბევრი ადამიანი, ყოველ შემთხვევაში ზოგიერთი ადამიანი ჩამოვა საქართველოს ის ქრისტიანები, რომლებიც ესე იგი არ მიიღებენ ანტიქრისტეს ბეჭედს, რომელსაც ექნება ციბძნე და დროს და ჟამს გამოიკვლევენ და მიხვდებიან რა მდგომარეობაში და რა პერიოდში ცხოვრობენ და ისინი გაიგებენ იმას, რომ საქართველოს შედარებით ნაკლები დევნა არის, ისინი აქ ჩამოვლენ. ანუ ეს ფაქტი უკვე მიუთითებს იმას, რომ ხელა წყალობის
ქვეშ ავარჩენ. რატომ მოხდება ეს? სწორედ რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მფარველობის გამო მოხდება ეს და იესო ქრისტეს რა თქმა უნდა ჩვენს მიმართ გამოვლენი ძალიან დიდი წყალობა იქნება ეს და ამას ძალიან ესე იგი დიდი ესე იგი სასაჭირო დიდი ყურადღების მიქცევა ყველაფერ აი ამაზე. იგი ლაპარაკობდა ასე რომ ბოლო ჟამის წინ ესე იგი იქნება განდგომილება, ხა ამაზე ბევრი მამა ლაპარაკობს, საწმუნოებისგან განდგომა ერესი და განსაკუთრებით ხას უსვამდა ისეთ ერესთა ერეს, როგორც არის ეკუმენიზმი. ანუ ეკუმენიზმი გულისხმობს ესე იგი ზღვის წაშლას ყველა რელიგიას შორის, ან თქვათ ქრისტიანობის სხვა კონფესიებს შორის. ანუ სწორედ რომ ბოლო ჟამს დაირღვევა ჭეშმარიტი ესე იგი დაირღვევა როგორც ზოგიერთი ბევრი ადამიანის გონებაში და მათ სოფხედელობაში სწავლება ჭეშმარიტების შესახებ და გამრუდდება და ესე იგი გაუკუღმართდება ეს სწავლება და აი ესეთი მდგომარეობა რა ძალიან ბევრ ადამიანს დააბნევს. ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება აი ამის შეწყნარება. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ეკუმენიზმის შეწყნარება, რომელიც ამბობს რომ ყველგან არის მადლი, ესე იგი ყველა შეიძლება ცხოვრდეს, ყველა შეიძლება რაღაცნაირად ღვთის გზაზე იდგეს, არ აქვს მნიშვნელობა ვინ გასაწმუნოების ან ვირა კონფესიის. ანუ ეს ფაქტიურად ნიშნავს დოგმატების უარყოფას, ეს ფაქტიურად ნიშნავს სოფლიო კრებების დადგენილებების უარყოფას და ესე იგი ყველაფრის ერთ დონეზე დაყენებას. გამოდის რომ ის წმინდა მამები, რომლებიც ესე თავდადებით იბრძოდნენ საწმუნოებრივი დოგმატებისთვის, თავს წირავდნენ ამისთვის, ისინი ტყუილად და ამაოდ დაშვრენ. და დღევანდელი ან გულისხმობ მომავალი ესე იგი პერიოდის ესე იგი როდესაც იქნება ეს განსაკუთრებით გაძლიერდება ეს შეხედულობა, იმდროინდელი ადამიანები უფრო უკეთესად ხდებოდნენ და უფრო უკეთესად განჭრედნენ ამას თითქოს. ეს რა თქმა უნდა ესე არ გახა. საერთოდ მამა გაბრიელი ამბობდა რომ ბოლო ჟამი ახლოს არის. რა თქმა უნდა როგორც ყველა დიდი მამა, როგორც ეკლესიის სწავლება არის, ის არ ამბობდა ზუსტ დროს, იმიტომ რომ ზუსტი დრო არავინ არ იცის. ეს ზუსტი დრო დაფარულია, მაგრამ მას მიაჩნდა რომ ეს ჟამი არის ახლოს, ეს ჟამი არის მოახლოებული და ამასაც ამბობდა მოციქულების დროიდან იყო ქადაგება ჟამის სიახლოვეებზე, მაგრამ ეხა უკვე ნამდვილად დადგა. სხვადასხვა ამის თაობაზე მეც მქონდა მასთან საუბარი. ხელა ერთ-ერთი პირველი შეხვედრის დროს, როდესაც მან ახსენა ბოლო ჟამი, მე ვკითხე მამა გაბრიელ, ხო იყო ეპოქები, როდესაც საუბრობდნენ ბოლო ჟამის მოახლოებაზე, როდესაც ეგონათ რომ ახლო არის ჟამი და იქნება ახლაც ესეთი მდგომარეობა არის და მან აი თითქმის არ დამამთავრებინა მე საუბარი და მითხრა რომ არა შვილო, ეხლა უკვე ნამდვილად ახლოს არის. ხა ეს მან ისეთი მტკიცე წარმოთქვა რომ მე ამან ძალიან დამაფიქრა, ამან ჩემზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა და ეს რა თქმა უნდა არასოდეს არ დამავიწყდება მისი ეს სიტყვები. იგი საუბრობდა ასევე იმის შესახებ, რომ ესე იგი ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი დატოვებს ათონის მთას და ამ დროს ატყდება ზარების რეკვა მთელს ათონის მთაზე და ასეთ რამეს ამბობს ეს თითქოს ხილ რაღაც ისეთი რამ გაკეთ და დაიშვება მაშინ რომ ესე იგი რაღაცა ხილული სასწაულებით ათონის მთა თაყვანს ხატის გასვლას იქიდან. აი ამბობდა კონკრეტულად რომ აი ტაძრები თითქოს ხეთს მოიდრეკენ, ხა როგორ ასახით იქნება ეს ჩვენ არ ვიცით. ხა რას გულისხმობდა კონკრეტულად, ამიტომ ეხლა მე ვერ ვაკონკრეტებ და არც არის საჭირო ამის დაკონკრეტება, რომ ესე იგი მთავარია რომ ეს იქნება საყოველთაოდ ცნობილი. ანუ ეს მთელ მსოფლიოში გავრცელდება და ეს იქნება უკვე ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ესე იგი ეს ჩვენ ვიცით რომ ერთ-ერთი ნიშანი გახლავთ ამისა. ისევე როგორც ილია და ენუქის შებრძოლებაზე ანტიქრისტეს წინააღმდეგ სულიერ ბრძოლაზე გულისხმობს, რა თქმა უნდა, სულიერ ბრძოლას ასევე
ამის შესახებაც ინფორმაცია გავრცელდება თემ სოფლიოში. გავრცელდება მაშინ არსებული საინფორმაციო საშუალებებით. ანუ ესეც კიდე ერთ-ერთი ნიშანი იქნება და ესეც დააფიქრებს მოწმუნეებს. აქ კიდე ერთი რამ არის მნიშვნელოვანი. მამა გაბრიელი ავთხილობდა მოწმუნეებს, რომ ესე იგი როგორც სხვა მამები ბუნებრივია ისიც ამაზე ამბობდა, რომ რაღაც მომენტში უნდა უკვე მოხდეს გასვლა დასახლებული პუნქტებიდან, სოფლებიდან, ქალაქებიდან და თავის შეფარება ტყეებისთვის, მთებისთვის და გამოქვაბულებისთვის და ასე შემდეგ. მაგრამ აქ ის მიუთითებდა ერთ რამეს, რომ არც ადრე გასვლა არ შეიძლება და არ დაგვიანება არ შეიძლება. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ. ის მიუთითებდა აგრეთვე იმას, რომ არ არის სწორი, რომ მარტო გავიდეს ადამიანი, ანუ 2-3 კაცი გავიდეს რაღაც მინიმუმ 10 ადამიანი, 10-15 ადამიანი მაინც იყოს, რომ ერთმანეთს დაეხმარონ, ერთმანეთს შეეშველონ და ერთმანეთი დაიცვან და აქ ის აღნიშნავდა იმასაც, რომ ესე იგი ბავშვებს ან მოხუცებულებს უნდა შეეწიონ ადამიანები, რომელსაც ფიზიკური ძალა აქვს, რაღაცნაირად უფრო ჯანმრთელობაც მოდგავს და ასე შემდეგ. ანუ აი ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ესეთი ის უნდა იყოს, რომ ერთმანეთის შეწევნა უნდა იყოს, ერთმანეთის დახმარება უნდა იყოს ამ დროს. ხა როგორ შეიძლება გადარჩეს, ხადვილი სათქმელია, ვთქვათ, გასვლა ტყეში, ვთქვათ, მთაში, მაგრამ ხა თქვენ გესმით, მით უმეტეს თანამედროვე ადამიანი მიჩვეულია სულ სხვა ცხოვრების წესა რა, როგორ შეიძლება ის გადარჩეს ამ ვითარებაში, როგორ შეიძლება მან გაძლოს თუნდაც ის მცირე პერიოდი, რა პერიოდიც იქნებ მოუწევთ მათ ყოფნა, ასე დაფარულად. იგი ამბობდა, რომ როგორც ებრაელები გამოიყვანა უფალმა ეგვიპტიდან, ატანა უდაბნოში, ახლა უდაბნოში სიარული რთული იყო და ბიბლიური ისტორიაც ამას ჩვენ გვიდასტურებს, როგორც ეს იყო ძალიან რთული, მაგრამ უფალი იფარავდა მათ, ასევე ჭეშმარიტ მოწმუნეებს დაიფარავს, რა თქმა უნდა, უფალი მთავარია, რომ ეს სარწმუნოება, თავდაბლობა, სიყვარული, სიკეთე, აი ეს ვისაც ექნება გულში, უფალი მას დაიფარავს და გარკვეულ წირ საზრდელსაც გამოუჩენს მას. თუ რა იქნება, როგორ იქნება, ესეც კი მიუთითებდა, ეხლა არ გამამახვილებს ამას ყურადღებას. ყოველ შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა არ იქნება ისეთი დახენილი ცხოვრება ბუნებრივია, აი ამ ასე ვთქვათ, გასვლისას, მაგრამ ეს იქნება როგორც ჩანს ისეთი მდგომარეობა, რომლისი გაძლება შეიძლება ადამიანს, შეიძლება ქრისტიანს და ეს მხურვალე ლოცვა ექნებათ. ყველაზე მძიმე სატანჯველი იქნება ამ ადამიანებისთვის, ვინც ტყეებს და ხეებს და გამოქვაბულებს შეაფარებენ თავს, ის რომ მათი ახლობლების ნაწილმა მიიღო ანტიქრისტეს ბეჭედი. ანუ ეს იქნება მათთვის სატანჯველი. ბუნებრივია, რომ ყველა ვერ გაუძლებს ამას, ნაწილი მიიღებს ანტიქრისტეს ბეჭედს, იმიტომ რომ ანტიქრისტეს ბეჭდის გარეშე ადამიანი ვერ შეძლებს ვერაფრის, ვერც ყიდვას, ვერც გაყიდვას. ეს იგი მას ვერ მიიღებს, უბრალოდ ყველაზე მთავარს ეს საჭმელს, ვთქვათ, მედიკამენტს და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ, რომ ასე ამბობდა, რომ ადამიანს 5 შვილი ყავს და მას ვთქვათ, როგორ უნდა გამოკვებოს მან, თუ კი არ ექნება ამის საშუალება, რადგან მძიმე განსაცდელის ქვეშ დადგება ის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ანტიქრისტეს ბეჭედის მიღება არაფრით არ შეიძლება. ვინც მიიღებს ანტიქრისტეს ბეჭედს, დროებითი სიცოცხლისათვის მარადიულ სიკვდილს მიიღებს. და აღსარებაც არ უშველის, როგორ? აღსარებაც არ უშველის, აი ეს არის აუცილებელი, იმიტომ რომ ხანდახან იშვიათად სხვათა შორის, მაგრამ მაინც მომიკრავს თვალი ესეც დაწერისთვის, რომ აი აღსარებით შეძლებელო ბოლოს მონა, მაგრამ ეს არასწორია. სხვა მამებიც აღნიშნავენ, რომ ბეჭდის მიღება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ის აღნიშნავდა ისე, რომ ზოგიერთებიოს, რომ ეტყობა შტრიქოდებს გულისხმობდა აი პროდუქტებზე და წერილებს რო ეშინიათო, რომ როგორიათო, რომ ეს არისო ანტიქრისტეს ბეჭედი, ეს არ არის, რა თქმა უნდა, ეს ვერაფერს ვერ დაგაკლებთო თქვენ. ეს ხა როგორც ყველა საჭმლის მიღების დროს უნდა თქვათ, უნდა ითქვას ლოცვა, მათ შორის მამაუჩვენო ითქვა, რომ ჯვარი უნდა გადაისახოს და ხა შეიძლება ნაკუთხი წლის სურებაც კი ხა თუ რაღაც ყოველთვის ნაკუთხი წლის სურების საშუალება არ არის, მაგრამ თუ მე სურვილი აქვს, რა თქმა უნდა ესეც შეიძლება და რა თქმა უნდა ასეთი რამე ვერაფერს ვერ დაგაკლებთ და საშიში არის აი ეს ანტიქრისტეს ბეჭედი, რომელიც მარჯვენა ხელზე და შუბლზე იქნება
ეკნებათ ადამიანებს რა. რომელსაც უკვე ნებით მიიღებენ თავიდან როგორ ამბობდა ეს მამაო რომ ესე იგი თავიდან ნებით იქნება ამის მიღება. რაღაცნაირად ეთყობა პირველი მოხალისეები კალებში რომლებსაც არ ეკნებათ შეგნება და ცნობიერება იმისა რომ რა საშინელებას აკეთებენ ისინი მიიღებენ მერე უკვე ეს გამოცხადდება რომ ეს არის საყოველთაო და აუცილებელი. ხა ერთ-ერთმა მოწმუნა მისიც კითხა ითქვათ რომ შეიძლება რომ ვინმე ძალით დაბეჭდონო. არ მისი ნების აწინააღმდეგოთ ამ შემთხვევაში რა მდგომარეობაში აღმოჩნდება ასეთი ადამიანი და ამაზე მამამ უპასუხა რომ ძალით დაბეჭდა არაფერს არ ნიშნავს. ანუ თუ ნებით დაგვთავრე ნებით არ მიიღოს და ესეთი შედარება მოიტანა რომ აი ქალიშვილზე რომ იძალადოს ვინმე ახლა ის ღვთის წინაშე მაინც ქალწული რჩება ის ხომ ნებით არ აკეთებს ამას ასევე რა თქმა უნდა თუ კი ძალით მოხდება ვინმეს დაბეჭდა ანტიქრისტეს ბეჭდით ის არ შეიძლება ჩაითვალოს რომ ანტიქრისტეს ბეჭდის მატარებელი არის. ასე რომ თავარი იქნება აი აქ ნება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ აი ეს ავიწყდება ზოგიერთი გონიათ რომ რაღაცა ჩუმად შეიძლება ეს მოხდეს რაღაცამ შემოაპაროს ანტიქრისტეს ბეჭდას არა ეს იქნება საყოველთაოდ გაცხადებული ეხლა მამა აღნიშნავდა იმასაც თუ როგორ უნდა გავიგოთ ჩვენ რომ აი ვინ არის ანტიქრისტი ან უკვე მოვიდა თუ არა რაღაცა ანტიქრისტი და ამ შემდეგ ესე იგი ამასო თვითონ სულიწმინდის მადლი გეტყვით თქვენ. თავარი ის არის რომ ვინ მიუგდებს ყურს სულიწმინდის ჩურჩულსო. ანუ მოხდება ხო თუ არა ეს თესლის საწმუნოებრივი თესლი სწავლების თესლი პოხიერ ნიადაგზე როგორც სახარებისეულ აი ცნობილი გავში არის თესველი შესახებ არა აი აუცილებელია რომ ზოგ შეიძლება ეს მიეცეს ეს ცნობა მაგრამ არ გაიზიაროს ეს არ მიიღოს ეს დაემალოს ამას იმიტომ რომ გაუჭირდეს კიდევაც აი ამ გადახლა ეს მოითხოვს გადაწყვეტილების მიღებას მე როგორ ძალიან ესეთ ვაშკაცურ და მტკიცე გადაწყვეტილების მიღებას რომ გაერიდოს ამას ოფელს და დატოვოს საქავრობა ასევე აუცილებლად აღსანიშნავია რომ აი ბოლოს ჯამს ერესი ესე იგი დააზიანებს ყველა ეკლესიას ესეც აღსანიშნავია ყველა ეკლესიას და გადარჩებიან მხოლოდ ის მდლები ის ეპისკოპოსები რომლით თანაზიარნი არ იქნებიან ამ ერესის ხო გესმით არა ანუ ყველა მეტნაკლებად დაზიანდება ყველა ეს საყოველთაო სენი იქნება როგორც ჩანს ეს მაშინ მაგრამ რაღაცა ნაწილი ამას როგორც სასულიერო პირების ისე საერო პირების არ მიიღებს აი ეს იქნება სწორედ ის ჩეული ქრისტიანთა ესე იგი ჯგუფი რომელიც წინ აღუდგება ამ ყველაფერს და ესე იგი ერთ-ერთი მოძღვარი წერდა წერს ბავის მოგონებაში რომ როდესაც ახლობით 2 თვით ადრე მივედიო ამას საუბრობ მაშინ ლაპარაკობდა ქართულ მართლმადიდებელთა აი ბოლო ჟამზე მესაუბრებოდა ქართულ მართლმადიდებელთა ბოლო საწმუნოებრივ გაბრძოლების შესახებ ანუ რა თქმა უნდა როგორც ყველა ერში ქრისტიან ერში მართლმადიდებელში ჩვენთანაც იქნებიან ისეთი ადამიანები ისეთი სასულიერო პირები როგორც ჩანს იერარქებით მგლებით ერისკაცებით რომლებიც ესე იგი ამ ბეჭდს არანაირად არ მიიღებენ ანტიქრისტეს არანაირად არ მიიღებენ და წინ აღუდგებიან ამას რა თქმა უნდა ძალიან მძიმე განსაცდელების ფასად და მძიმე ასე თქვა მძიმე რაღაც ტანჯვის გადატანის ფასადაც აი სხვა მამებს აქვთ ეს და მამა გაბრიელს ბევრი რამე რაც მამა ამბობს რა თქმა უნდა სხვა მამებთანაც არის ეხლა მე უბრალოდ არ პარალელებს არ ვაკეთებ სხვა მამებთან ერთ-ერთი რასაც ამბობდა კიდე ბოლო ჟამს ზეცაში უნდა იწყებთ ყურებას და ბევრი ცრუ სასწაული მოხდება და შეიძლება მოიხიბლოთ ამას სხვათაშორის სხვა მამებიც აღნიშნავენ აი რა იქნება როგორ ბუნებრივია ეს დაფარულია ჩვენთვის არ ვიცით მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც ასეთი ტიპის დარიგებაც ქონდა მას და კიდევ ერთი დარიგება კიდევ ერთი უდიდესი ნუგეში რაც მას აქვს ნათქვამი რომ მე ესე იგი დაგეხმარები თქვენ მე თქვენ გვერდით ვიქნები თუმცა თქვენ მე ვერ დამინახავთ ანუ ეს იმას ნიშნავს რომ რა თქმა უნდა როგორც ყველა სხვა წმინდას მამა გაბრიელსაც უნდა მოუხმოთ ჩვენ და უნდა თხოვდეთ შეწევნას დახმარებას შველას და ეს უნდა იყოს ბოლო ჟამსაც როდესაც
ის ჩვენ შეგვეწება და დაგვიცავს და დაგვიფარდა და ჩვენ ამას ახაც ვაკეთებთ, იცით რომ მოდიას პარაკლისებს. ყოველ 4 შაბათს ხო წმინდა იოანე ღვთისმეტყველის ტაძარში, რომელიც ჩვენი ტელევიზიის ეზოში ჩვენ მამა გაბრიელის პარაკლისს ვიხდით და წელს სწორედ ეს 4 შაბათ დღეს დაეთხვა ეს მისი ხსენება და ჩვენ ვიცით რომ დღეს წირვა იმართება სამთავროში და ბევრი ადამიანი ჩავა ეგ. არა მარტო სამთავროში, ბევრი აყენებს წირვას და ბევრი შეევედრება მამა გაბრიელს რომ შეგვეციოს და დაიცვას, დაიფაროს და გადაარჩინოს საქართველოს. ამინ. შეგვეციოს მისი ლოცვა, მისი მადლი, დიდი მადლობა შეგახსენებთ, გვესაუბრებთ დეკანოზის ზურაბ ცხოვრებაზე.